ეთერში ვბრუნდებით. კოალიციამ თანასწორობისთვის, ანუ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის გაერთიანება მოამზადა ერთობლივი ანგარიში გაეროს კომიტეტისთვის. ეს არის ალტერნატიული ანგარიში ქალთა დისკრიმინაციის შესახებ საქართველოში. ზოგადად კომიტეტი ამ ანგარიშს მთავრობისგან ითხოვს, თუმცა სამოქალაქო სექტორი, როგორც წესი, ადგენს და გზავნის ალტერნატიულ ანგარიშებს, რათა გაეროს კომიტეტის წევრებს ქონდეთ მეტი და სრულფასოვანი სურათი. ანგარიშის ერთ-ერთი თანაავტორი არის კავშირი საფარი, რომლის იურისტიც ნათია გამხიტაშვილი გვერდება ამ თემაზე სასაუბროდ. მადლობა პირველ რიგში, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ანგარიშზე რომ ვისაუბროთ, ზოგადად რა საკითხები ჩაიწერა და რა არის ყველაზე დიდი პრობლემა დღესდღეობით ქალებისთვის საქართველოში? ჩვენი ანგარიშის მიხედვით. მოგესალმებით, მადლობა დაინტერესებისათვის. სწორად აღნიშნეთ, რომ ჩვენი ანგარიში არის კოალიციური ანგარიში, რაც მომზადდა კოალიცია თანასწორობის მიერ და ასევე რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ. ჩვენი ამოცანა იყო ის, რომ კომიტეტისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია, რაც შეიძლება მეტ კრიტიკულად მნიშვნელოვან საკითხზე და ჩვენი შეფასება ამ საკითხებზე, რაც შეიძლება და შეძლების დაგვარად და მომწურავად, იმის გათვალისწინებით, რომ ვართ ბევრი ორგანიზაცია და ინტერესის სფეროც იყო გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე ინდივიდუალური ანგარიშის შემთხვევაში არის ხოლმე. ჩვენ დავიყდენით თვითონ კომიტეტის მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებს საქართველოს ყველაზე ბოლო განხილვის შედეგად, 2014 წლის შედეგად, რა ვარჩიეთ რამდენიმე საკითხი, ეს ახალ 7 მიმართულება, რაზეც ჩვენს ანგარიში ჩვენ ვსაუბრობთ. პირველი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ქალთა მიმართ ძალადობა, ასევე ვსაუბრობთ ქალების პოლიტიკურ მონაწილეობაზე, განათლებაზე, ჯანმრთელობაზე, დასაქმებაზე, საუბარი არის ასევე ქორწინებასა და საოჯახო ტიპის ურთიერთობებში წარმოშობილ პრობლემებზე და ერთი კონკრეტული თავი ეხება სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფის, შედარებით უფრო მოწყვლადი ჯგუფის სიტუაციის შეფასებას. 9 ასეთი ჯგუფი გვაქვს გაანალიზებული. მაგალითად, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, უსახლკარო ქალები, იძულებით გადაადგილებული ქალები და ასე შემდეგ. ქალთა მიმართ ძალადობა არის ძალიან მწვავე თემა საქართველოში, ფემიციდის პრობლემაც ძალიან მწვავედ დგას. ამ მიმართულებით კონკრეტული შემთხვევები თუ გაქვთ განხილული ამ ანგარიში და კონკრეტული სისხლის სამართლის საქმეები? ეს ანგარიშები თავისი არსით არის ისეთი, რომ კომიტეტს ჩვენ ვაწვდით ინფორმაციას ზოგადად ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე. შესაბამისად, იქ შეტანილი ინფორმაცია არის უფრო მეტად სტატისტიკური და შეფასებითი, ვიდრე რაღაც კონკრეტულ кейსებზე დაყრდნობით. თუმცა, რა თქმა უნდა, როდესაც არის ისეთი შემთხვევა, რომელიც ერთი კონკრეტული შემთხვევა წარმოჭრის რაღაცა ფუნდამენტურ სისტემურ პრობლემას, იმაზეც არის ხოლმე საუბარი, მაგრამ ძირითადად მაინც უფრო სტატისტიკური ინფორმაცია და უფრო შეფასებითი ხასიათის არის, თან გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მკაცრი სიტყვიერი შეზღუდვა არის ამ ანგარიშებზე. რა შეიძლება განათლებაზე ხელმისაწვდომობას ამ კუთხით რა მდგომარეობა გვაქვს საქართველოში, რა ჩაწერეთ ანგარიში? დიახ, ჩვენს ანგარიში საუბარია როგორც ზოგადად განათლებაზე ხელმისაწვდომობაზე, ასევე იმ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობაზე, რაც შეეხება სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობას. ჩვენს ანგარიში საუბარი არის პირველ რიგში იმაზე, რომ განათლებაზე ხელმისაწვდომობა ჯერ კიდევ დაბალი არის ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში და სოფლებში. სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან მიმართებით ეს პრობლემა დგას როგორც ქალაქებში, ისე სოფლებში, რა თქმა უნდა, უფრო მეტად რეგიონებსა და სოფლებში. რეგიონების ეთნიკური ნიშნით ნუ გამოყოფთ, ალბათ სოციალურ მდგომარეობაზეა ეს ყველაფერი. სოციალურ მდგომარეობაზეც და უბრალოდ ეთნიკური ნიშანი გამოიყოფა იქიდან გამომდინარე, რომ აქ კიდევ ემატება მაგალითად ენობრივი ბარიერები და შესაბამისად ცოტა განსხვავებული არის იქთან პრობლემა. სექსუალურ განათლებას და ასევე სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ ცოდნას. ამ კუთხით რა მდგომარეობაა და ხომ არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია იმის შესახებ, რამდენად აქვს საზოგადოება სურვილი, რომ მაგალითად სკოლებში ისწავლებოდეს და რატომ არ ისწავლება დღემდე სკოლებში? იყო გარკვეული საპილოტე პროგრამა 90-იან წლებში, რომელიც შემდეგაც ეს არ განხორციელდა. მოგახსენებთ, ამაზე თუ ვინმეს უფრო ფუნდამენტურად აინტერესებს, ორგანიზაცია ჰერაუს და ერთმა წარადგინა ცალკე ანგარიში, შეიძლება რაღაც საინტერესო ინფორმაცია უფრო დაინტერესებულმა პირებმა აქედანაც ამოიღონ. მე გეტყვით იმას, რომ ამ თვალსაზრისით, როგორც აღნიშნე, როგორც ქალაქებში, ისე სოფლებში არის პრობლემა. ახალგაზრდებს არ აქვთ ინფორმაცია ისეთ ელემენტარულ საკითხებზე, რომლებიც უკავშირდება სექსუალურ და რეპროდუქციულ ჯანმრთელობას, მით უმეტეს და მით უფრო სოფლებში. რამდენადაც მოგეხსენებათ, რომ იქ უფრო მეტად არის სტიგმატიზებული ასეთ თემები და შესაბამისად მშობლების გადმოსახედიდანაც უფრო მეტი არის წინააღმდეგობა, რომ თავიანთმა შვილებმა ამ საკითხებზე მიიღონ ინფორმაცია, თუმცა ქალაქებშიც
ალბათ არავისთვის არ იქნება სიახლე, რომ ვიტყვით, რომ ეს პრობლემა დგას. 2014 წელს კომიტეტმა ამ გარემოებას თვითონ მიაქცია ყურადღება და გასცა შესაბამისი რეკომენდაციები და ამის შემდეგ მართლაც განხორციელდა გარკვეული რეფორმები, თუმცა პრობლემად რჩება ის, რომ ის არსებული სტანდარტი, რაც განათლების სამინისტრომ შეიმუშავა, ჯერ კიდევ არ არის სრულყოფილი და არ არის სრულად შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან. შესაბამისად აუცილებელი არის, რომ ამ განათლებას უფრო ყოვლის მომცველი და უფრო მყარად ინტეგრირებული სახე ქონდეს და რეკომენდაციების ნაწილს თუ მოიცავს თქვენი ანგარიში, რა თქმა უნდა, იყო ეს მთავარი რეკომენდაცია. დიახ, თითოეულ თავთან მიმართებით, ეხა ასე ერთი კონკრეტული მთავარი რეკომენდაციის გამოყოფა გამიჭირდება, იმიტომ რომ თითოეული საკითხის ბოლოს, თითოეული მიმდინარეობის ბოლოს, აი შვიდი რაც დაგისახელეთ, ჩვენ გვაქვს მოცემული ჩვენი რეკომენდაციები. და შესაბამისად, ყველა თავს თან ერთვის, რა თქმა უნდა. გაუმჯობესება თუ გვაქვს რომელიმე მიმართულებით? რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, არის გაუმჯობესებები სხვადასხვა მიმართულებით. თუმცა შეიძლება ძალიან კრიტიკული ჩანდეს ხოლმე ეს ჩვენი ანგარიშები, მაგრამ უკვე აღვნიშნე ამ სიტყვიერი შეზღუდვიდან გამომდინარე და იმის გათვალისწინებით, რომ სახელმწიფო ისედაც წარადგენს ხოლმე იმ პოზიტიურ ცვლილებებს, რაც განხორციელდა ქვეყანაში, ჩვენ უფრო მაინც კონცენტრირდებით ხოლმე იმაზე, რაც ჯერ კიდევ გასაუმჯობესებელი. ზოგადად ალტერნატიული ანგარიშების წარდგენის პრაქტიკაც რომ განვუმარტოთ მაყურებელს, რატომ ადგენთ ამ ანგარიშებს და ამ კონკრეტულ თემაზე რამდენი ანგარიში გაიგზავნა საქართველოდან, ამაზეც თუ გაქვთ ინფორმაცია? როგორც თვითონ ალტერნატიული სიტყვა მიუთითებს, ეს არის ინფორმაცია, რომელიც გარდა სახელმწიფოსა კომიტეტს შეზდის სხვა წყაროებისგანაც. ეს სხვა წყაროები გახლავთ არასამთავრობო ორგანიზაციები და ეროვნული ადამიანის უფლებათა ინსტიტუტები, ჩვენ შემთხვევაში სახალხო დამცველი. ჩემთვის ამდენად ცნობილია ამ ეტაპზე ჯამში ასეთი იყო 9 ალტერნატიული ანგარიში, არ ვიცი რამდენი დაემატება კიდევ სამომავლოდ და მიზანი გახლავთ ის, რომ რა თქმა უნდა სახელმწიფოს ინტერესში არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი ისაუბროს პოზიტიურ ცვლილებებზე, განხორციელებულ ღონისძიებებზე, თუმცა კომიტეტს ასევე სჭირდება ინფორმაცია თუ რა შედეგი მოიღო რეალურად აი ამ ღონისძიებებმა. ერთი არის, რომ ფორმალურად შეიძლება რაღაცა ხორციელდებოდეს და მეორე, რამდენად ემსახურება ეს ეფექტურად და ფაქტობრივად, რომ ვთქვათ, ასე თუ ვთქვათ უხეშად, არსებითი თანასწორობის შექმნას. შესაბამისად, აი ამ ტიპის ინფორმაციას ვაწვით. გარდა ამისა, შეიძლება სახელმწიფოს მოსაზრება რაღაც შედეგებთან დაკავშირებით არ იყოს მთლად ობიექტურად მართებული ჩვენი გადმოსახედიდან, ამასაც ვაცნობებთ ხოლმე კომიტეტს და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს. როგორია, ითვალისწინებენ ხოლმე თქვენს მიერ გაგზავნილ ინფორმაციას, როცა მათგან მოდის რეკომენდაციები, რა ჩანს იმ რეკომენდაციებში მთავრობის მიერ გაგზავნილი ანგარიშის მიხედვით? თაკ ნახემძღვანელები თუ არასამთავრობო ორგანიზაცია? ეს არის ერთიანი ანალიზის შედეგად მიღებული რეკომენდაციები. უბრალოდ გამარტო, რომ კომიტეტი, რა თქმა უნდა, არის აბსოლუტურად ნეიტრალური ფიგურა ამ პროცესში და მისავე ინტერესებში შედის, რომ რაც შეიძლება ფუნდამენტურ საკითხებზე გამოსცეს, რაც შეიძლება მნიშვნელოვანი რეკომენდაციები. შესაბამისად, კომიტეტი აანალიზებს ხოლმე ყველა იმ დოკუმენტს, რაზეც მათ ხელი მიუწვდებათ, მათ შორის არამხოლოდ სახელმწიფოსა და არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშებს, არამედ თვითონ გაეროს სხვადასხვა თუნდაც სპეციალიზებული ორგანოების ხელთარსა ბულ ინფორმაციასაც და ამის შედეგად უკვე დებს თავის დასკვნით მოსაზრებებს. დიდი მადლობა ნათია გამხიტაშვილი, კავშირის საფარისი იურისტი.